წინა ივანიშვილი არ მალავს, არ დაუმალავს, ღიად გამოდის და ამბობს, რომ მას უნდა დიქტატურის დამყარება, დიქტატურის ლეგიტიმაცია ქვეყანაში და ერთადერთი რამ რაც მას უშლიდა ხელს ეს იყო არჩევნები, იმიტომ რომ დემოკრატიული არჩევნები არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომელიც გააჩნია საზოგადოებას თავისი დემოკრატიული იმუნიტეტის დასაცავად. ეს უშლიდა ხელს ბიძინა ივანიშვილს, დანარჩენ მათ ყველაფერი მოაგვარა, აბსოლუტურად ყველაფერი მოაგვარა ბრწყალებში თავისი ძალაუფლების ერთპიროვნული უზურპატორული ძალაუფლების დამყარებისთვის, ერთადერთი ხელს უშლიდა არჩევნები, ამიტომაც ის ადგა და მიიტაცა ეს არჩევნები, მიიტაცა ძალიან უხეშად, ძალიან თავხედურად, ძალიან ცინიკურად და თან უმტკიცებს სამ საზოგადოებას, რომელმაც საკუთარ თავზე გადაიტანა, საკუთარ მართლა სხეულის შეგრძნებები დაინახა რა, რანაირად მოპარე არჩევნები და ამ ხალხს ეუბნება, რომ მან დემოკრატიულად გაიმარჯვა არჩევნებში და აცილებს ამის დამტკიცებას დანარჩენი ცივილიზებული სამყაროსთვის და არავინ არ აღიარებს მის არჩევნებს, არავინ არ ხსნის მის არჩევნებს, იმიტომ რომ ეს არჩევნები არის მიტაცებული არჩევნები, ეს არის ქართველი ხალხის ნების წარწმევა და ბუნებრივია ამის შემდეგ ის ნებისმიერ ქმედებას, რაც ხდება ქუჩაში, რაც აუცილებლად მოხდება ქუჩაში, იმიტომ რომ ყველა სხვა დემოკრატიული ინსტიტუცია მას აქვს წარმოული ხალხისთვის. ყველაზე დიდი დემოკრატიული სივრცე არის ახლა ქუჩა. ამიტომ გამოვიდა ხალხი ქუჩაში, ამიტომ არ დათმობს ხალხი არც დემოკრატიას და არც დამოუკიდებლობას. ეს არის ჩვენი საზოგადოების განაცხადი. ამას ეს გამორიცხული ამბავია, რომ ვინმე დათმოს. რამდენადაც არ უნდა დარწმუნდეს ახლა ბიძინა ივანიშვილი, რომ პოლიციამ დღეს კარგად და უსტატურად გაწმინდა ვარაზისხევის კუთხე. ვერ გაწმინდა, ვერ გაწმინდავს ვერაფერს, იმიტომ რომ ის ვერ გაწმენთ ნებას ჩვენი საზოგადოების უმრავლესობის, რომელსაც უნდა მართლა დემოკრატია ქვეყანაში და დემოკრატია უნდა იმისთვის, რომ გააძლიეროს დამოუკიდებლობა ჩვენი სახელმწიფოში და ამიტომაც ბიძინა ივანიშვილი სწორედ სასწორზე აყენებს ამ ორ მნიშვნელოვან ინსტრუმენტს, ეს არის დემოკრატია და ეს არის დამოუკიდებლობა, აყენებს იმიტომ რომ თავისი ავტორიტარიზმი, თავისი დიქტატურა გახადოს შეუქცევადი. ეს გამორიცხულია, არ გამოვა დიქტატურა. რატო ვერ შეიგნო მან, რატო ვერ შეიგნო მისმა გამარელიამ, რომ არ გამოვა, არ შეიძლება დიქტატურა დამყარდეს ამ საზოგადოებაში, ამ საზოგადოებას არ აქვს ნება დიქტატურისთვის. და ის რომ დღეს პოლიცია მივადა და აკავებს მომიტინგეს მშვიდობიანად, რომელიც კარავში ზის, ან გარეთ წევავს, ან დააკავებს ჟურნალისტს, რომელიც იღებს, ან თავს დაესხმება ოპერატორს, რომელიც იღებს ამ ყველაფერს, ან ციხეში ჩასვამს ახალგაზრდას, რომელიც აპროტესტებს, ამით კიდე უფრო დიდ მღელვარებას გამოიწვევს, კიდე უფრო მეტ გაღიზიანებას გამოიწვევს საზოგადოების, იმიტომ რომ აი ის ადამიანებიც კი, რომელსაც პასიური დამოკიდებულება აქვს, უნდა დემოკრატიულ ყოფაში ცხოვრება, მაგრამ არ გამოდიოდა ქუჩაში, ისიც გამოვა ქუჩაში. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი გამოვა. ყველა ის ადამიანი, ვინც მან დაითვალა არჩევნებზე, რომ ოპოზიციას მისახმა, ყველა გამოვა ქუჩაში. ვინც მან არ დაითვალა და ნამდვილად ოპოზიციურად განწყობილია, ყოველ შემთხვევაში ქართული ოცნების წინააღმდეგარი, ისიც გამოვა ქუჩაში. და ეს იქნება ძალიან დიდი ტალღა. დღეს ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა, იმიტომ რომ მას აქვს ნება, რომ გაიფორმოს დიქტატურა და მას ეშინია ხალხი.